კახაშენგელიამ საკუთარი კანდიდატურა კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატის შიო ხეცურიანის სასარგებლოდ მოხსნა. შესაბამისი განცხადება შენგელიამ შიო ხეცურიანთან ერთად კვირას პრესკლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე გააკეთა. შენგელიას თქმით, მისი და შიო ხეცურიანის აზრები ბევრ საკითხთან დაკავშირებით ერთმანეთს ემთხვევა. საქართველოს კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნები 11 დეკემბერს გაიმართება. გამომდინარე იქიდან, რომ ფედერაციამ თავისთავად მოირგო ის წესდება, რომ ძალიან გართულდება არჩევნების მოგება. მეც გამყავ ჩემი ელექტორატი, შიოსაც აყავს თავის ელექტორატი, მე ვიცი და მე ჩავთვალე საჭიროდ და მე ჩავთვალე, ეს არის კალათბურთისთვის პირველ რიგში სასარგებლო ნაბიჯი, მე ესე ჩავთვალე, რომ ჩვენი ელექტორატი გავაერთიანოთ და გაერთიანებული ძალებით ვიბრძოლოთ არჩევნებში. ჩვენ ერთობლივად ვეცდებით დავამარცხოთ არსებული ფედერაციის ხელმძღვანელობა და მათი კანდიდატი. გარემო უკვე შექმნეს ისეთი, რომ მათ მორგებული აქვთ თავიანთ თავზე იგივე ის გამგეობის გადაწყვეტილება, რომლებიც მათ პროცენტული გადანაწილება გადაანაწილეს ისე, როგორც მათთვის იყო მისაღები. შესაბამისად, ეს გარემო არის დღეს და ამ რეალობაში გვიწევს ბრძოლა.